იმ ჯოჯოხეთზე რაც ხდება ციხეებში, ნუ კულეთ ვიცოდი რა თქმა უნდა, კულები ხომ მოკრული, მაგრამ სამწუხაროდ კულების სახით ეს ინფორმაცია აქამდე არ საფრთხეობა და აი საქართველოს და საქართველოს სიტყვები რასაც ვიხედავ ჩვენ მე არ ვიცი, მართლა შეძრული ვარ და მართლა შოკში ვარ და ამა გამახსენა ერთი რაღაცა, მოკლედ 1896 წელს ამერიკის უზენაესი სამართლომ მიიღო გადაწყვეტილება იურისტებმა ალბათ იციან ეს Plessy versus Ferguson ესეთი გადაწყვეტილება იყო, სადაც თქვა რომ დოქტრინას ჩაუყარა საფუძველი რომ ადამიანები შეიძლება იყვნენ სეგრეგირებულები, გამოცალკებულები, მაგრამ ასევე ამავდროულად შეიძლება იყვნენ თანასწორებიო. Separate but equal doctrine არის ეს, რომელიც 1954 წლამდე ლეგალურად, ლეგიტიმურად არსებობდა ამერიკაში და 54 წელს მიიღეს გადაწყვეტილება ისე უზენაესი სასამართლომ Brown versus Board of Education, ძალიან ცნობილი გადაწყვეტილება, სადაც სეგრეგაცია საბოლოოდ დაუსვეს წერტილი და თქვეს, რომ სეგრეგაცია არასოდეს არ არის ნორმალური, არ შეიძლება თანასწორობა იყოს მაცივი და თან გამოცალკებულები იყვნენ ადამიანები და ეხლა 21 საუკუნეში ყველაზე ალბათ დაჩაგრული ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად სახელმწიფოს კონტროლში მოხვდებიან ციხეებში, რომ აი ეს ლეგიტიმურ სეგრეგაციაში არიან და ნუ არ ვიცი, ეს მართლა სიტყვები არ გამოდის, მაგრამ ეს ხო ასეთივე სიხცე ხო არის არაც ციხის გარეთაც, ხო ჩვენ სადაც ცხოვრობთ ეს ელემენტარულ პირობებს არაძლევს ადამიანებს, სასწოსო სიხცე არ არსებობს განსხვავებული ადამიანებისთვის. ზედმეტი არის ცხოვრების საგებლობაზე საუბარი და რატო გამახსენდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ცოტა მთელი ღამე გავათენებ ზამბერ ჩემი მეგობარი და ჩემი მეგობრის ოჯახის წევრი იყო კიევში იმ შეტაკების დროს და ვადევნებდი თოქურ სახდებოდა კიევში და 16 იანვარს კიევში მიიღეს რუსული კანონმდებლობა ნაწილი ხო შემთხვევაში. ნუ აკრძალეს დემონსტრაციები, ესე იგი foreign agents law რო არის ესეთი ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაციებს უცხოდა ფინანსებას უკრძალავდა და შემდეგ ეს რაღაცა საოცარ კურიოზულ და შოკში ჩამდებ ვითარებაში რუსეთის ვერხონა უკრაინის ვერხონა რა და მიიღო ეს კანონმდებლობა. მოგეთ იმის გამომდა რომ ეს მოცოცავს ნელ-ნელა საქართველოსკენ. და ეს უთანასწორობის და წარმოუდგენელი ამორალობის ლეგიტიმაცია და ლეგალიზაცია მოხდება ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ აი ნახეთ Ferguson-ის გადაწყვეტილებიდან Brown versus Board of Education გადაწყვეტილებამდე 58 წელი გავიდა და ჩვენ ამ სასამართლოს პირობებში, რომელიც სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ არის სამართლიანი და ამ პარლამენტის პირობებში, რომელიც ნამდვილად, რომელსაც ნამდვილად არ გაუჭირდება იგივე დაწყვეტილებები მიიღოს, რასაც უკრაინის ვერხონა რადა იღებს ამ წუთებში. ჩვენ მოგვიწევს თუ მართლა ფხიზლად და ძალიან კაფეოდ არ შევხედეთ ამ რეალობას და ამ საფრთხეს, ჩვენ მოგვიწევს ის, რომ ჩვენ თვალწინ დაბრუნდება წარსული და ჩვენ მოგვიწევს ისეთ ადმინიში ცხოვრება, როდესაც ესე იგი უთანასწორობა იქნება ლეგიტიმური და ლეგალური. და 58 წელი ჩვენ ვერ დავალოდებით სამართალს. მე ვერ დავალოდები, იმიტომ რომ 58 წელიწადში მე პირადად ცოცხალი აღარ ვიქნები. და თუ ჩვენ სიცოცხლეში არა, ჩვენი მომავლისთვის მაინც ვალდებულები ვართ, რომ ამას შევებრძოლოთ. ლეგალიზებულ და ლეგიტიმურ დაავადებას და უთანასწორობას, რაც ჩვენ გვერდის და რისი საფრთხეს ნელ-ნელა გვიახლოვდება ჩრდილოეთიდან. დიდი მადლობა.